გახსნას, გამარჯობა. გამარჯობა. მიესალმები ტელემაყურებელს. მოგეთ ფაქტია, რომ ეს თემა ძალიან დიდი, ესე თქვა, ინტერესის სარგებლობს საზოგადოებაში და რა მხოლოდ საზოგადოების ყველა წევრთათვის დაინტერესებულია, საინტერესოა შენ რა მოიკვლიე, რა შეფუძნება რეალურად ეს განმარტებითი ბარათი და კონკრეტულად რა შინაარსია. ეს კანონპროექტის ინიციატორმა და კანონპროექტის ავტორმა გვითხრა, რომ მსგავსი ტიპის კანონები მოქმედებს ბევრ ევროპულ ქვეყანაში და არამარტო ევროპულ ქვეყნებში. მე ვიცი, რომ შენ გადაამოწმე ეს ქვეყნები და როგორ მუშაობს და ასე შემდეგ, შეგვიძლია მაყურებელს გავაცნოთ. პირველ რიგში მინდა სანამ დავისწრებდი ამ თემაზე საუბარს, აქვე აღნიშნო, რომ მე არ ვისაუბრებ დღეს იმაზე, ეს კანონი არის კარგი თუ ცუდი. მე ვისაუბრებ იმ შიშველ ფაქტებზე. Да, ამის შემდგომ შეიძლება კიდევ შემოგთავაზოთ ჩემი მოსაზრება, მაგრამ მანამდე როცა ჩვენ საუბრობთ ევროპულ სახელმწიფოებზე, სადაც ეს კანონი მოქმედებს, მნიშვნელოვანია განვიხილოთ კონკრეტული მაგალითები. ეს მართლაც ასეა, მართლა მოქმედებს რამდენიმე ევროპულ ქვეყანაში ასეთი კანონი, მეტიც მსოფლიოს სახელმწიფოების მესამედში მოქმედებს ასეთი კანონი, მაგრამ მოქმედებს თვითონ ტერმინი არის ძალიან ხმამაღალი ნათქვამი, იმიტომ რომ ეს კანონები არსებობს, მაგრამ მოქმედებს თუ არა, ეს კიდევ ცალკე განხილვის საკითხია, იმიტომ რომ ჯერერთ დავიწყოს იმის, რომ განმარტებით ბარათში, რომელთაც ეს მეორე კანონპროექტია დასაბუთებელი. განმარტებით ბარათში. დიახ, რომელთაც მეორე კანონპროექტი შევიდა პარლამენტში, საუბარია დანიაზე, იტალიაზე, ჰოლანდიაზე და ნორვეგიაზე მათ შორის. ანუ ამ სახელმწიფოებზე, როგორც სახელმწიფოებზე, სადაც სისხლის სამართლით ისჯება რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა, მე ჩვენ რო გავაკეთოთ მათ შორის გერმანიაც ანახსენები. მაგალითად, გერმანიის მაგალითი რო ავიღოთ, როგორი სიტუაციაა გერმანიაში? ამ კანონის გამო 2016 წელს ადამიანი დაისაჯა იმის გამო, რომ სტიკერი ჰქონდა მიკრული ავტომობილზე, რომელიც მიუღებელი აღმოჩნდა ვიღაცისთვის და იჩივა. ფაქტობრივად ასეთ ნონსენსურ რაღაც ერთეულ შემთხვევებში მოქმედებს ეს კანონი და ბოლო ასეთ შემთხვევას 2016 წელს მოყვა ისეთი გამოხმაურება, რომ მაყურებელი ცხედავს ახლა ეკრანზე, ანგელა მერკელმა დადოპირობა, რომ 2018 წელს გერმანიის პარლამენტი გააუქმებს ამ კანონის მოქმედებას. ანუ გერმანია პირიქით აკეთებს არა ისე, როგორც ჩვენ გვიწერია განმარტებით ბარათში, რომ გერმანიაში, როგორც ერთ-ერთი ევროპული სახელმწიფოში ასეთი კანონი არის. არამედ გერმანია შეწუხებულია ასეთი კანონის არსებობით და ხედავთ, საფრანგეთი, იტალია, გერმანია, რომელიც ამ განმარტებით ბარათში არის მითითებული, ამ ქვეყნებში რეალურად ეს კანონპროექტი ან არის ფუნქციონირებს, მაგრამ არ მოქმედებს, ან გაუქმების გზას ადგას, მე როგორც. დიახ, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ რუკა, რომელიც მოცემულია სახელმწიფოები, სადაც ეს კანონი არის. ანუ აქ არის საუბარი იმაზე, ეს კანონები მოქმედებს თუ არა. დიახ, აქ არის საუბარი მხოლოდ იმაზე, რომ ეს კანონი აქვს. თქვენ ხედავთ წითლად ან მუქად შედარებით იმ ქვეყნებს, სადაც ეს კანონები ყველაზე მკაცრია და შედარებით ღიაფერებში იმ სახელმწიფოებს, სადაც ბილდება და ბოლოს ნაცრისფერში არის საერთოდ. აი, საინტერესოა ყველაზე მკაცრი რომელ ქვეყანაშია ეს კანონი და სად მუშაობს ყველაზე მკაფიოდ? ყველაზე მკაცრი არის, რა თქმა უნდა, აზიის კონტინენტზე, იქ სადაც თეოკრატიაა დამყარებული და რელიგიური კანონებით მართავენ ზოგადად სახელმწიფოს და აქ ჩვენ გვხვდება ისეთი სახელმწიფოები, მაგალითად ირანი და პაკისტანი, სადაც რელიგიის შეურაცხყოფის გამო შეიძლება დაგსაჯონ სიკვდილით. და სახელმწიფოები, სადაც მაგალითად იტალია არის აქ ნაჩვენები იმ ქვეყნებს შორის, სადაც ისჯება. ასე სახელმწიფოებში, მაგალითად ევროპულ სახელმწიფოებში ეს კანონი არის, მართლა მკაცრია, მაგრამ არ მოქმედებს, არ მუშაობს ფიზიკურად. და როცა ერთეულ შემთხვევაში ვიღაც დაისჯება ამის გამო, უფრო სწორად დადგება ვიღაცის დასჯის საფრთხე, იმ წუთას მოქმედებს სამოქალაქო სექტორი. ამის კარგი მაგალითი არის ირლანდია, სადაც ასევე საკმაოდ მკაცრი კანონი აქვს. ირლანდიელი ერთ-ერთი კომიკოსი ეთერში ღმერთის შესახებ ნათქვამი თავისი ფრაზის გამო, რომ ღმერთი არის ბოროტი, სხვანაირად ამდენი ბოროტება არ შეიძლება ბავშვს კონდეს ვლის სიმსივნე და მე რომ ღმერთს ვისაუბრო, მე ვეტყოდი, რომ შენ ხარ ეგოისტი, ვინაიდან ასეთი სამყარო შექმენი. ამის გამო ვიღაცამ უჩივლა ირლანდიელი კომიკოს და მისი დასჯა დადგა, ესე იგი დღის წესრიგში ბუნებრივია ირლანდიელმა პოლიციელებმა თქვეს, რომ არა, ეს სისულელი, ამის გამო ჩვენ ადამიანს ვერ დავსჯით და დააყენეს სიტყვის თავისუფლება. ანუ რეალურად კანონი პროექტი მოვიდა წინამდგომობაში ადამიანის ადამიანების სურვილებს და სახელმწიფოებმა დაიწყეს ნავიჯების გადადგმა იმისკენ, რომ ეს კანონები არ ქონდეთ. დანიამ გააუქმა რამდენიმე წლის წინ ეს კანონი, რომელსაც ჰქონდა 300 წლიანი ისტორია, მიუხედავად ამისა, რომ 300 წელი არსებობდა, 1870 წლის მერე ფაქტობრივად ამ კანონს არ უმოქმედია. ბევრი რო არ ვისაუბრო ამ თემებზე, იმიტომ რომ ძალიან დამღლელი არ იყოს მაყურებლისთვის და მოკლედ შევაჯამო, ჩვენ თუ ავიღებთ სახელმწიფოებს, სადაც ეს კანონებია, არის სახელმწიფოები, სადაც სიტყვის თავისუფლება და გამოხატვის თავისუფლება დგას უფრო მაღლა და შესაბამისად ეს კანონი არის, მაგრამ მოქმედო, და არის სახელმწიფოები, სადაც ამ კანონს სერიოზულად აღიქვამენ, მაგალითად რუსეთი, მაგალითად ირანი, პაკისტანი, საუდის არაბეთი და ასეთი სახელმწიფოები. დიქტატორულ სახელმწიფოში მუშაობს ეს კანონპროექტი და საინტერესოა, რატომ გაჩნდა დღეს საქართველოში ეს კანონპროექტი, ამ კანონპროექტის სულ სადაც შედარებით, რომ ევროპულ ქვეყნებში ამ კანონის გაუქმებისკენ
მიმავალი გზას ვხედავთ ჩვენ და არის ქვეყნები, რომელსაც უკვე გააუქმეს კანონპროექტი. მე მინდა პირველ რიგში აღნიშნო, რომ აი ხა უნდა გადავიდე შეფასების ნაწილზე, აქამდე რაც ვისაუბრე ეს ყოში შველი ფაქტები, რაც შეეხება საქართველოს ჩვენს პარლამენტში ეს კანონპროექტი დააფიქსირა პარტიამ და იურისტმა, რომელიც მანამდეც არაერთხელ არიან შემჩნეულნი ისეთი ქვეყნებისადმი სიმპათიებით, რომლებშიც ასეთი კანონები მუშაობენ და მაგალითად ჩვენ ჩრდილოეთი მეზობელი. ისეთი ქვეყნებისადმი სიმპათიები, სადაც ავტორიტარიზმია. მეცაც გეტყვით განმარტებით ბარათში ერთ-ერთ ასეთ სახელმწიფოდ მოხსენებული აქვს თურქეთი, სადაც ეს კანონი მოქმედებს და თუ ჩვენ დავაკვირდებით თურქეთში მიმდინარე პროცესებს, მაშინ ჩვენც ნათელი ხდება, რომ თურქეთი არ ადგას მაინდამაინც მყარ დემოკრატიის გზას და არ შეიძლება ის ჩვენ ავიღოთ მაგალითად იმისა, თუ როგორ უნდა მართოთ ჩვენი ქვეყანა. კიდევ ერთი საინტერესო საკითხი, რაზეც მინდა გავამახვილო. მოდი მახას ჯერ მოусმინოთ კანონპროექტის ავტორს, ფათონს ვიათ ტომარაძეს, რომელიც სატელეფონო ხაზზე გავს შეგვიძლია ესაუბროს. კი, თუმცა მიხვდათ იმისა, ჩვენ ვერ შევძელით დაკავშირეთ დღეს განმავლობაში პრესამსახურის ინფორმაციით, სოფოკილაძე არ იმყოფება საქართველოში, შესაბამისად მან ვერ მიიღო მონაწილეობა გადაცემაში, გარდა ამისა პირადად იმ ზარკვიციანთან დაკავშირებას მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით, ის არ პასუხობ ჩვენ ზარებს და შეტყობინებებს და შესაბამისად პატრიოტ ალიანსის პრესამსახურის საშუალებით ცადე დაკავშირება და სამწუხაროდ არცეთი ფორმით არ მოხდა შეიძლება გადაცემაში მათი მონაწილეობა. რაც თავარია, ეხლა კანონპროექტის ავტორი ყავს ბატონ ზვიათ ტომარაძე, ხლა ხაზზე. ბატონ ზვიათ, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. საინტერესო თემაა, ორი დღის განმავლობაში, ბოლო ორი დღის განმავლობაში საქართველოში ძალიან აქტუალური თემაა, ძალიან ბევრი პოლიტიკოსი და არასამთავრობო ორგანიზაცია ქვაურა ამ ფაქტს. საინტერესოა, თქვენთან გვაქვს ესეთი კითხვა, რასთან გვაქვს საქმე? ის ფაქტი, რომ მსგავსი კანონპროექტის მიღება დადგა დღის წესში, რაზე მეტყველებს? რატომ გახდა ამის აუცილებლობა საქართველოში? კი ბატონო, მოგახსენებთ, მიმესალმები მსმენელებს, გეტყვით იმას, რომ მოტივი ხელახლა დაძრის ამ საკითხისა გახლავთ ის, რომ გახშირდა ბოლო დროს შეტევა სასულიერო პირების სამართლით და წმინდანები გამოსახეს სხვადასხვა ის მიიწენი არ მინეფა დავასახელოს. დიახ. ის პატერცემახურებელ. აქედან გამომდინარე გავრცელდა ასევე განცხადება 20 მარტს საპატრიარქოს ოფიციალური განცხადება, რომ ხელისუფლებას ცხოვა მიიღო კანონი. რათა პროცესებმა არ გადაინაცვლოს ქუჩაში, არ მოხდეს მუსტიკრივის ბატონოზეა და ასევე შარლი ებდოს პროცესები არ განვითარდეს, ამის პრევენცია გავაკეთოს, რომ იყოს რაიმე სამართლებრივი მექანიზმი. ეს კანონპროექტი დაწერილია ევროპული გამოცდილების ბატონოზეა. დიახ. ზუსტად ევროპულ გამოცდილებაზე საუბრობთ, მაგრამ სანამ ევროპულ გამოცდილებაზე გადავიდოდეთ, მინდა გითხოთ თუ გახსოვთ, რომ თქვენ 2015 წლის დეკემბერში ინიცირებული კანონპროექტის შემდგომ, როდესაც ის ბატონმა ჯაჭვიანმა გაიტანა უკან, თქვენ მაშინ თქვით, რომ და მათ შორის ბატონმა ჯაჭვიანმა თქვა, რომ ეს კანონი პრინციპების ზონაზე იყო შეთანხმებული და საჭიროებდა რაღაც დახვეწას და კონსულტაციას სხვადასხვა ორგანიზაციასთან, მათ შორის რელიგიურ ორგანიზაციებთან და მას შემდეგ, რაც გაივლით ამ კონსულტაციებს, დააბრუნებდით ამ კანონპროექტს. თქვენ არ ვიცით, რომელი ის ინტერპრეტაცია იყო ეს, ასე ვთქვათ, რომელი სააგენტოდან გაქვთ ეს ინფორმაცია აღებული, თუმცა სხვა ინტერვიუებით გავცემდა, სადაც ჩვენ თქვით, რომ მეტ მხარდაჭერას ელოდა მაშინ ბატონი სოსო ჯაჭვიანი, კერძოდ გულისხმობ რაღაც. მაშინაც, როგორც ახლა, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა მხარი დაუჭირა, თუმცა მალევე გავრცელდა მაშინ საპატრიარქოს ოფიციალური განცხადება, სადაც ფაქტიურად ბატონო გაემიჯნა ცალსახად და მაშინაც გავლინარე უფრო მეტ მხარდაჭერას ელოდა ბატონო. მაშინაც პრინციპების დონეზე შეთანხმდით თქვენ კომიტეტთან და მაშინაც პრინციპების დონეზე იყავით თანახმანი ამ კანონპროექტზე. რა შეიცვალა 2015 წლიდან დღემდე? შეიცვალა, გახშირდა ისეთი ფაქტები, არ მინდა დავასახელო ის ფაქტი და ასევე საპატრიარქომ უკვე ოფიციალურად მიმართა ხელისუფლებას 20 მარტს. აი ეს შეიცვალა. გასაგებია, მაგრამ თუმცა მე არ ვამბობ იმას, რომ ეს კანონპროექტი, რაც შემუშავებულია, დაიცავს მხოლოდ მართლმადიდებლების უფლებებს, ეს დაიცავს ყველა ტრადიციული რელიგიის. გასაგებია, თქვენ როდესაც პირველად შეიტანეთ ეს კანონი პარლამენტში, მაშინ ქონდათ 176 მუხლის რედაქცია ჩამოყალიბებული პრიმა. იყო ადმინისტრაციული სამართალდაღოვანთა კოდექსი. დიახ, არის სისხლის სამართალი. და ეხა შეიტანეთ სისხლის სამართლის კოდექსი და უკვე ითხოვთ ადამიანების თავისუფლების აღკვეთას იმის გამო, რომ მათ შეურაცხყვეს აბსტრაქტული ღირებულებათა და ფასეულობათა სისტემა. ერთ შეგისწორებთ.
მართალია ის სამართალშია, თუმცა მარტო პატიმრობას არ ითვალისწინებს. ჯარიმაც არის, ჯარიმა ან თავისუფლების საფრთხე. მაგრამ წინა კანონებთან შედარებით ან გამკაცებულია, როგორც ნახეთ, საჯელის სახით შეიძლება პატიმრობას კი შეეფარდოს ადამიანს. მოსამართლის გადაწყვეტილებაზე ეს ყველაფერი დაფუძნებულია. პროვოკაციული გამოხტომები იქნება, იძულებული ვარ სხვა ახლა არ ვაპირებდი ამის კონს, მაგრამ შესაძლოა პრეზერვატივზე შენ დაახატავ ბოდიში მენერთან. ხო, როდესაც დაახატავ ასევე რა შეურაცხყოფ შემდეგ ეს ციკლია სპეციალური და პროვოკაციული ქმედება, როდესაც შენ ამას სპეციალურად აკეთებ, აი ამისთვის შენ უნდა დაისაჯო. და თუნდაც ყოველ შემთხვევაში შემდგომი რო არ მოხდეს აი შარლის ებდოს უბედურება, ბევრს ვერ გაუძლებს ნერვები და შეიძლება სხვანაირად წარიმართოს პროცესები. ამისთვის უნდა იყოს კაცისაჯელი ადამიანი მოერიდოს, ახლა 300 ლარი ასეთ ქმედებისთვის გადაიხდის ის 300 ლარს და გააგრძელებს თავის საქმიანობას. კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. თქვენ როდესაც საუბრობთ ამ კანონ პროექტზე, როდესაც საუბრობს ბატონი ემზარი ამ კანონ პროექტზე, თქვენ საუბრობთ, რომ მისი ძალა არ უნდა გავრცელდეს ქადაგებაზე. მაინტერესებს რა გაძლევთ იმის საშუალებას, რომ თქვათ, რომ მე საუბრობ ბატონი ემზარი, ბატონ ემზარმა თქვა, რომ მას დაუკავშირდა მეუფეა პირიდონი, რომელმაც თხოვა და ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ თქვენ კანონ პროექტზე. აქ საუბარი რაზეა? არა მარტო მართლმადიდებელ ეკლესიაზე აქაც საუბარი, არამედ ზოგადად როდესაც საუბარი მე აბსოლუტურად მესმის ბატონო ზვიად, მაგრამ რა გაძლევთ იმის საფუძველს თქვათ, რომ მგდელს კონდეს უფრო მეტი სიტყვის თავისუფლება ვიდრე ჟურნალისტს? მგდელზე არ არის საუბარი, თუ დამასწრით აგიხსნით. დიახ. მგდელზე არ არის აქ საუბარი, შეიძლება ეს დასკვნა გამოიწვიოს ან ბატონმა ზამა. ზედმეტად ამბიონზე სასულიერო პირები. საუბარი არის ზოგადად, როდესაც რელიგიებს შორის ეს იქნება არამხოლოდ ქრისტიანული, არამედ ზოგადად რელიგიის წარმომადგენლებს შორის, სასულიერო პირებს შორის იქნება კამათი. ან ქადაგება, ან რაღაც მიმართვა საკუთარი მრევლის მისამართით, ეს არ გავრცელდეს, რადგან ეს რელიგიურ დისპუტს გულისხმობს და აქ შედის სხვაც, ანუ იქ რა თქმა უნდა, ეხლა მეუფე სპირიდონი თავის რელიგიაზე წუხს, იქ რო დაერეკა დაუშვათ რომელიმე სხვა კონფესიის წარმომადგენელს, ის თავის წუხილს გამოთქვამდა, აი ამაზე საუბარია. დიახ, ბატონო ზვიე, გამოყოფილი მარტო ქადაგება, რა თქმა უნდა, ვერ ჩაიწერება და არ ჩაიწერება. დიახ, ბატონო ზვიე, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ცოტა გვაქვს, ჩვენი სტუმარი იყო ზვიე ტომარაძე, რომელიც ამ მოცემული კანონპროექტის ავტორი გახლავთ.